თავრობის ეკონომიკურ გუნდს პრემიერ ირაკლი ღარიბაშვილის დავალება ჯერ არ შეუსრულებია. რამდენიმე კვირის წინ ღარიბაშვილმა მთავრობას სახელმწიფოს კუთვნილ საჯარო სამართლის იურიდიულ პირებსა და შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებებში არსებული მაღალი ხელფასების გადახედვა მოსთხოვა. თუმცა ჯერ სახელფასო პოლიტიკა უცვლელია. გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი 4500 ლარი. განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი 2950 ლარი. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორი 2900 ლარი. პრემიერ-მინისტრის მიერ თებერვალში გამოთქმული კრიტიკის მიუხედავად საჯარო სამართლის იურიდიული პირებისა და სახელმწიფო შეფასების თანამშრომელთა ხელფასების შემცირების შესახებ გადაწყვეტილება ამ დრომდე მიღებული არ არის. ხვდებით ისეთ შემთხვევებს, როდესაც პრემია, ყოველწლიური პრემია აღემატება მის სახელფასო განაკვეთებს. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის მიერ სახელმწიფო უწყებებიდან გამოთხოვილი მონაცემების თანახმად, სიპების ხელმძღვანელთა თანამდებობრივი სარკო 2500-დან 5000 ლარამდე მერყეობს. სახელმწიფო შეფასების შემთხვევაში კი წლიური შემოსავალი რამდენიმე ათეულ ათასსაც უტოლდება. არასამთავრობო ორგანიზაციაში კითხვები პრემიებთან და დანამატებთან დაკავშირებითაც აქვთ. არ არის განსაზღვრული თუ კონკრეტულად რა დამსახურებისთვის უნდა იყოს დაჯილდოებული ესა თუ ეს თანამშრომელი. აუცილებელია, რომ სპეციფიკიდან გამომდინარე საჯარო სამართლის იურიდიული პირების, როგორც ხელმძღვანელების, ისე მათი თანამშრომლების ხელფასები იყოს რაიმე რეგულირებული და არ იყოს დამოკიდებული თუ რამდენია, ვთქვათ, ამა თუ იმ სიპის შემოსავალი. სახელმწიფო შეფასებისა და სიპების სახელფასო პოლიტიკის გადახედვის აუცილებლობას ხედავენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. კონკრეტული სიპის დამფუძნებელთან მაგალითად სამინისტრო შეიძლება გაცილებით დაბალი იყოს ანაზღაურება და უფრო მაღალი იყოს აქეთ სიპში. რატომ არის ვთქვათ კონკრეტულ შეფესაში, რომელსაც სახელმწიფო აფუძნებს, იმ მოცულობის ხელფასი, რომელიც როგორც მინიმუმ უხერხულებას იწვევს. ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის ეკონომიკურ გუნდს სახელფასო პოლიტიკასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება ეკონომიკური საბჭოს ხდომაზე დაავალა. ძალიან მაღალი ხელფასები აქვთ შეფასებებში, სიპებში და უსარგებლო შეფასებებში. და ამიტომ მე ძალიან მაინტერესებს ამას დაკავშირებით რა ღონისძიებას გეგმავთ. ფინანსთა სამინისტროში დღეს აცხადებენ, რომ საჯარო სამართლის იურიდიული პირების ოპტიმიზაციაზე მუშაობა გრძელდება, თუმცა ამ ეტაპზე ვერ აკონკრეტებენ შევა თუ არა სახელფასო პოლიტიკაში ცვლილებები. რიგ შემთხვევებში შესაძლებელია არსებული ფუნქციები გაერთიანდეს სამინისტროების ფუნქციებთან და ის ჩამოყალიბდეს არა როგორც საჯარო სამართლის იურიდიული პირი, არამედ როგორც სტრუქტურული ერთეული, თქვა დეპარტამენტი ან სამმართველო. თავრობის ეკონომიკური გუნდი სიპების ოპტიმიზაციის გეგმას ეკონომიკურ საბჭოზე სავარაუდოდ რამდენიმე კვირაში გაიტანს.